ჩვენ ახალგაზრდა ადვოკატები და ლისისტების ყოფილი მეპატრონე რამაზ ახვლედიანი საზოგადოებისთვის ვაკეთებ სპეციალურ განცხადებას, რაც გამოწვეულია საქართველოს პარლამენტში საქმის განხილველი მოსამართლის, საკასაციო სასამართლოს მოსამართლის და ამავე სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატის მაია ვაჩაძის 2019 წლის 7 ოქტომბრის განცხადებებით. ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატები არ ვაპირებთ რაიმე ფორმით შევლახოთ საქართველოს უზენაეს სასამართლოს მოსამართლის, ამავე სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატის მაია ვაჩაძის პროფესიული ღირსება და კომპეტენტურობა, მაგრამ ვაპირებთ დეტალური გამოხმაურება გქონდეს ლისტის წარმოების საქმეზე, არასწორი დასკვნებისა და მცდარი ფაქტების გავრცელებაზე, ვისგანაც არ უნდა მომდინარეობდეს იგი. ამ თვალსაზრისით საზოგადოებას საქმის განხილველი მოსამართლის მხრიდან მიეწოდა არასწორი ინტერპრეტირებული და საკუთარი გადაწყვეტილების დაცვისკენ მიმართული არგუმენტები, რაც მოქმედი მოსამართლის მხრიდან ყოვლად დაუშვებელია. მოსამართლე მაია ვაჩაძეს შეცდომაში შეყავს საზოგადოება, როდესაც აღნიშნავს, რომ სარჩელის დაკმაყოფილების ერთადერთი მიზეზი ხანდაზმულობის ვადების გასვლა აღმოჩნდა, ვინაიდან ერთის მხრივ სასამართლოს გადაწყვეტილება კონფლიქტში მოდის საქართველოს უზენაესი სასამართლოს დიდი პალატის 2017 წლის 2 მარტის გადაწყვეტილებასთან, ტელეკომპანია რუსთავიორის საქმეს გულისხმობ და მეორეს მხრივ ავტორი მოსამართლეების მიერ 2018 წლის 25 იანვრის გადაწყვეტილებასთან, სადაც სასამართლომ ხანდაზმულობის ვადების ათვლა დაუკავშირა პოლიტიკური ხელისუფლების ცვლილების და კომპეტენტური ორგანოსადმი მიმართვის ფაქტს. ხოლო სადავო აქტის გასაჩივრებისთვის განსაზღვრა არა მისი გამოცდების თარიღი, არამედ ჩაბარებიდან ერთთვიანი ვადა. შესაბამისად, მოსამართლე ვაჩაძეს სრული სამართლებრივი საფუძვლები გააჩნდა, რამაც ახვლედიანის შემთხვევაში ხანდაზმულობის ვადების ათვლა მის მიმართ იძულების დასრულების ეტაპიდან დაეწყო, რის საფუძვლადაც გამოდგება 2012 წლის დეკემბერში საქართველოს პროკურატურაში ქონების უკანონო დათმობის ფაქტზე წარდგენილი საჩივარი. მოსამართლე მაია ვაჩაძეს შეცდომაში შეხავს საზოგადოება, როდესაც აღნიშნავს, რომ სასამართლოს არსებითად არ განუხილავს რამაზ ახვლედიანის ქონების დათმობის კანონიერების საკითხი, მოსამართლე არ შესულა ამ საკითხის გამოკვლევაში. სინამდვილეში მაია ვაჩაძის სამართლებრივი დასკვნები გაუმართლებელი და დასაგმობია პოლიტიკური კონტექსტის იმგვარი შეფასებით, რამაც მთლიანად გაამართლა მიხეილ სააკაშვილი და მისი მთავრობის პირობებში გამორიცხა საქართველოში სისტემური დანაშაულის არსებობა. მაია ვაჩაძემ არსებითად განიხილა საქმე და შესაბამისად ეს მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაში დეტალურად არის აღწერილი. მან დეტალურად შეეხო საქმის ყველა სადავო გარემოებას და არსებითი დასკვნები გააკეთა ლისისტმის წარმოების საქმესთან მიმართებით. მოსამართლე მაია ვაჩაძეს შეცდომაში შეყავს საზოგადოება, როდესაც აღნიშნავს, რომ რამაზ ახვლედიანს არ გააჩნდა ლეგიტიმური მოლოდინი იმისთვის, რომ მას აუცილებლად გადაეცემოდა პრეზიდენტის განკარგულებაში მითითებული მიწის ფართობი ლისის ტბაზე, საკუთრების უფლება წარმოიშობა მხოლოდ ქონების საჯარო რეესტრში რეგისტრაციის მომენტიდან. ეს საკითხი ერთ-ერთი პრობლემატურია არამარტო ამ საქმისთვის, არამედ საზოგადოდ ჩვენი სამართალწარმოებისთვის. მაგრამ მაია ვაჩაძის განცხადება, რომ რამაზ ახვლედიანს საკუთრებაში არ გადასცემია ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე მიწის ფართობი, არის აბსოლუტური გაუმონარი ყუილი, რასაც ჩვენ დავადასტურებთ თავად იმ გასაჩივრებული განკარგულებით, რომელიც იქნა წარმოდგენილი, და ამ განკარგულების თანახმად, რომელიც გასაჩივრებული იქნება, რომელზედაც
მაიოვაჩაძე მიმსჯელა პირდაპირ წერია, რომ მერიის წინადადება, თბილისის მერიის წინადადება მიღებულ იქნა წარმოებაში ლისისტვის მიმდებარედ არსებული 63 5 ჰექტარი არასასაფრო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის პირდაპირი განკარგვის წესით საკუთრებაში ხარხისნო პრეზიდენტის განკარგულებაში ნახსენებია საკუთრებაში ფიზიკურ პირ რამას ახლოდიანის მიმართ გადაცემასთან მიმართებით, ამიტომ მოსამართლე რომელმაც სულ რამდენიმე თვის წინ განხილა საქმე და ამხელა აჟიოტაჟი გამოიწვია ამ საქმის შედეგებმა და სამართლიანობის აღდგენა მთლიანად გაამრუდა, გაუგნებული ვართ იმ განცხადებებით, როდესაც შეცდომაში შეყავს არამარტო საზოგადოება, არამედ პარლამენტი იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ რამას ახლოდიანს სადაო მიწის ტერიტორია ლისის ტბაზე საკუთრებაში პრეზიდენტის გასაჩივრებული განკარგულები არ გადასცემია. რა თქმა უნდა, პრეზიდენტის გასაჩივრებული განკარგულებით რამას ახლოდიანს გადაეცა საკუთრებაში, ეს თავად ამ განკარგულებაშია ნახსენები, მაგრამ ჩვენ იმ პრივატიზაციის პირობებიდან გამომდინარე, რომელსაც ასრულებდა ბატონი ახლოდიანი და რომლის დასრულებამდე გახლდათ 2016 წლის 2006 წლის ბოლომდის გარკვეული პერიოდი, ამ ვალდებულებების შესრულებამდე იმავე პრეზიდენტმა ზეწოლის და ზემოქმედების შედეგად რამას ახლოდიანს ეს ტერიტორია დაათმობინა, არადა გამოსყიდვის პროცესი მიმდინარეობდა, იმაში ვეთანხმებით, რომ საჯარო რეგისტრში ის რეგისტრირებული არ იყო, ვერც იქნებოდა რეგისტრირებული, იმიტომ რომ მანამდე საპრივატიზაციო პირობებით ვალდებულებების შესრულების ნაწილი ჰქონდა დარჩენილი რამას ახლოდიანს და მიმდინარეობდა ამ მიწის ფართობთან დაკავშირებით ფასთან მოლაპარაკებები. მე ვარ სრულიად გაუგნებული, როდესაც მაია ვაჩაძე საქმის მასალებში არსებული დოკუმენტის უგულვებელყოფას ახდენს. ეს არის დოკუმენტი, რომელიც 2006 წლის 25 სექტემბერს არის გაგზავნილი საქართველოს ეკონომიკური განვითარების მინისტრის მოადგილის ბატონი კახა დამენიას მიმართ და აქ რამას ახლოდიანი სახელმწიფოს მიმართავს, რომ ერთი კვადრატული მიწის ნორმატიული ფასი შეადგენდა 12 ლარს და 12 ლარის მდგომარეობით ოდენობით უნდა მომხდარიყო ამ მიწის ნაკვეთის შეძენა და ეს წერილი არის თბილისის მერიის ურბანული დანადგარების საქალაქო სამსახურის პასუხი, როდესაც რამას ახლოდიანმა მიიღო თვითმართველობიდან ინფორმაცია, რომ დიახ, სწორედ ლისის ტბაზე 12 ლარი ღირდა ერთი კვადრატული მიწის ფართობი, ნორმატიული ფასი, და სწორედ ამის შემდგომ ის ეკონომიკის სამინისტროსთან აწარმოებს აი ამ მოლაპარაკებას და შესაბამისად ყველა წინაპირობა არსებობდა იმისთვის, რომ რამას ახლოდიანს ეს თანხა გადაიხადა, მაგრამ პრეზიდენტის განკარგულებით მას აღნიშნული ქონება ჩამოერთვა, ჯერ დაათმობინეს და შემდგომ ჩამოერთვა. ამიტომ სრულიად გაუგებარია ქალბატონო მაია თქვენი მსჯელობები, რომ საკუთრებაში არ არსებობდა ქონება, მაშინ როდესაც სხვა მტკიცებულებათა ერთობლიობით პირდაპირ მიუყავთ დასკვნამდე, რომ რამას ახლოდიანი იყო ერთადერთი კანონიერი მესაკუთრე და მეპატრონე კეთილსინდისიერი შემძენი ამ ქონების, რასაც აღნიშნული დოკუმენტაციაც ადასტურებს. გარდა ამისა, დიახ, ამის გათვალისწინებით რამას ახლოდიანს გააჩნდა ლეგიტიმური მოლოდინი, რომ აღნიშნული მიწის ფართობი საჯარო რეესტრში სწორედ მისი საკუთრების უფლებით დარეგისტრირდებოდა. ასევე მაია ვაჩაძეს შეცდომაში შეყავს საზოგადოება, ეს არის ყოვლად აღმაშფოთებელი დასკვნები მოსამართლის მხრიდან, როდესაც ამბობს, რომ არსებითი განხილვისთვის საქართველოს უზენაესი სასამართლოში საქმე სწორედ იმიტომ დაუშვა და სწორედ იმიტომ განხილა, რომ პირველი ინსტანციის სასამართლოში
თითქოს და მხარეს მხარეს მე წარმოდგენილი მტკიცებულებების სასამართლო დასაშვებობასთან დაკავშირებით ვარი უთხრა, ხოლო მეორე შემთხვევაში ამბობს რომ გამოსათხოვი იყო გარკვეული დოკუმენტაცია და მე იმიტომ დაუშვი საკასაციო საჩივარი არსებითი განხილვისთვის, რომ მხარე ევროსასამართლოში არ წასულიყო სწორედ იმ საფუძვლით და მიზეზით, რომ სწორედ პირველ ინსტანციაში მტკიცებულებების დასაშვებობაზე ვარისთქმის გამო სამართლიანი სასამართლოს უფლების შელახვით არ ედავა რამეს ახოდიას. ეს არის სრული სიცრუე, სრული სიცრუე, რომელსაც მე არც ერთ მოსამართლეს არ ვაპატიებ. იქიდან გამომდინარე, რომ პირველი ინსტანციის სასამართლოში ყველა მტკიცებულება, რაც კი წარადგინა მხარემ, სასამართლომ უკლებლივ ყველა მტკიცებულება დაუთო საქმეში. ასევე მაევაჩაძემ იცხოვა, როდესაც თქვა, რომ პირველმა ინსტანციამ საქმე არსებითად არ განიხილაო, დიახ, პირველმა ინსტანციამ საქმე არსებითად განიხილა და არ დააკმაყოფილა მხოლოდ ორი საფუძვლი: უსაფუძვლობის გამო და ხანდაზმულობის გამო. მეორე ინსტანციაში, თბილისის სააპელაციო სასამართლოში, ჩვენ წარმოადგენთ ახალი მტკიცებულებები და არა ის მტკიცებულებები, რომელიც არ მიიღო პირველმა ინსტანციამ, არა, ახალი მტკიცებულებები, რომელიც საქმეს სრულად დაერთო და თბილისის სააპელაციო სასამართლოს განჩინებით სარჩელი არ დაკმაყოფილდა, არა უსაფუძვლობის გამო, წერია აქ, არამედ ხანდაზმულობის გამო. შესაბამისად, სააპელაციო პალატამ გამორიცხა მოთხოვნის უსაფუძვლობა, მიიჩნია ის საფუძვლიანად, ოღონდ სარჩელი არ დააკმაყოფილა ხანდაზმულობის გამო. ხოლო უზენაესმა სასამართლო არსებითად განიხილა საქმე და ჩვენ ვართ კაზუისტური მდგომარეობის წინაშე, როდესაც კერძო საჩივარი, უკაცრავად საკასაციო საჩივარი დაკმაყოფილდა ნაწილობრივ, გაუქმდა თბილისის სააპელაციო სასამართლოს განჩინება და არ გაუქმებულა თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება. ისე, ანუ ამ გადაწყვეტილებაში არის მნიშვნელოვანი ლაფსუსი და არსებითად განიხილა საქმე თბილისის საქართველოს უზენაესმა სასამართლომ. შესაბამისად, ჩვენ ვამბობთ, რომ რამაზ ახლოდიანმა სწორად მიმართა საქართველოს პროკურატურას, რის შედეგადაც სწორედ კანონის მოთხოვნიდან გამომდინარე ხანდაზმულობის ვადები შეწყდა, ხოლო პრეზიდენტის სადავო განკარგულება სასამართლოში გაასაჩივრა მისი ჩაბარებიდან კანონით დადგენილ ერთვიან ვადაში, რის უარყოფასაც გუშინ მაია ვაჩაძე საქართველოს პალატაში ახდენდა. მე მინდა ცალკე შეფასება გავაკეთო, რომელიც ჩემსთან დაკავშირებით ქალბატონი მოსამართლის მხრიდან იყო წარმოდგენილი. ქალბატონი მაია ვაჩაძის მხრიდან მოვისმინე შეფასება, თითქოს და გაღიზიანებული ვარ მიღებული გადაწყვეტილების გამო. მინდა პატივისცემა დაუდასტურო მოქმედ მოსამართლეს, თუმცა გაღიზიანების მაღალი ხარისხი პირიქით აღმოვაჩინე. შეიძლება ეს არც უკავშირდებოდეს ლისისტვის წართმევის საქმეს და მიზეზები სხვა საქმის სხვა გადაწყვეტილებაში არსებობდეს. კერძოდ, როდესაც სისტემური დანაშაულის ერთ გახმაურებულ საქმეზე ქალბატონმა მაია ვაჩაძემ თქვა, რომ შედეგს ვერ მივაღწევდი, პირდაპირ თქვა, საქმეს არ აიცილებდა, მაგრამ მოხდა პირიქით, საკუთარი სიტყვების უკან წაღება მოუხდა, თვითაცილების განჩინებაც დაწერა და საქმე პრეცედენტული შედეგით დასრულდა სწორედ მის გარეშე, სწორედ საქართველოს უზენაეს სასამართლოში. ჩემი მიზანი ახლაც უცვლელია, ქალბატონო მაია. სწორედ სისტემური დანაშაულის საქმეებზე დავიცვა კლიენტის საუკეთესო ინტერესები. სამწუხაროდ, ჩვენ მოვისმინეთ მოსამართლის საყურადღებო განწყობა, როდესაც ქალბატონმა მაია ვაჩაძემ აღნიშნა, რომ მიხეილ სააკაშვილის მმართველობის დროს ავტორიტარიზმი არ იყო და დღევანდელი მთავრობა ფაქტობრივად ჩამოშლილია, ქვეყანაში არაკომპეტენტური და არაეფექტური მმართველობაა. ასეთ ვითარებაში, როდესაც ამას მოსამართლე აცხადებს,
დაზარალებული მოქალაქისთვის მოულოდნელი არც უნდა ყოფილიყო წარმოული ქონების ლეგიტიმაცია და მამუკა ხაზარაძის ხარდაჭერა. ჩვენ მოცემულ შემთხვევაში როგორც აღვნიშნეთ, ყველა იმ გამხმაურებას, რომელიც ამ საქმის ირგვლივ ექნება პოლიტიკურ ჯგუფებს, საზოგადოებრივ ორგანიზაციებს, სამოსამართლო საზოგადოების წარმომადგენლებს და რომელიც იქნება მცდარი, მიუღებელი, არ დავტოვებთ რეაგირების გარეშე. ჩვენ ვაგრძელებთ აქტიურ მუშაობას რამასახლოდიანი საქართველოს წინააღმდეგ ევროსასამართლო საჩივარზე. სულ მალე რამდენიმე თვეში საზოგადოება, მედიის, სამოქალაქო ორგანიზაციების, სამართლის სპეციალისტების, ეკონომიკის სფეროს სპეციალისტების, ექსპერტების მონაწილეობით ჩვენ შევთავაზებთ დიდ სადისკუსიო მაგიდას, სადაც წარმოდგენილი იქნება დოკუმენტური ფილმი, თუ როგორ დაათბობინეს ლისისტვა და რა თქვა ქართულმა სასამართლომ და რა არის სინამდვილე ამ საქმეში. შესაბამისად ჩვენ უფრო საჯაროს და უფრო აქტიურს ხვდით ლისისტვის წარმოების საქმეს ევროსასამართლომდე, ქართული სინამდვილისთვის და ქართული საზოგადოებისთვის, იმისთვის რომ არცეთ ადამიანს უკვე თუ მოსამართლეს არ ქონდეს მიღებული გადაწყვეტილების манипулиების შესაძლებლობა. ამიტომ ამ თვალსაზრისით ჩვენ ვაგრძელებთ აქტიურ ინტენსიურ საქმიანობას. გარდა ამისა მე მინდა გამოთქვა მზადყოფნა მზად ვარ საჯარო სივრცეში მედიის თუ ნებისმიერი ადამიანის მონაწილეობით შევხვდე ჩემს კოლეგებს მამუკა ხაზარაძის საზოგადოებრივი ჯერ მოძრაობიდან. იქ არიან კვალიფიციური იურისტები, სხვათაშორის ამ მოძრაობამდე, მის შექმნამდე, რომლებიც იურისტები, რომლებიც მუშაობდნენ მართლმსაჯულების საკითხებზე, მათი მოთხოვნით მე გადაუგზავნე მაია ვაჩაძის მიერ მიღებული ესა გადაწყვეტილება, პირველ ინსტანციის და სააპელაციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები მამუკა ხაზარაძის საზოგადოებრივი ორგანიზაციის იურისტებს და ისინი უკეთესად ხვდებიან თუ მათი დამსაქმებლის სავარაუდოდ დანაშაული და მათი დამსაქმებლის უკანონო ქმედებები რაში გამოიხატება. მე მზად ვარ ნებისმიერ ფორმატში დავუჯდე პირისპირ, თუნდაც ბატონი რამას ახლოდიანის მონაწილეობით და მისხალ დეტალურად დოკუმენტებით და ფაქტობრივი სინამდვილით დავასაბუთო, რომ მამუკა ხაზარაძე მიხეილ სააკაშვილის დახმარებით და ხელშეწყობით, როგორც წაართვა ბიზნეს პარტნიორ რამას ახლოდიანს ლისისტვა, როგორ გახდა ის შემდგომ მესაკუთრე და თავის მხრივ მიხეილ სააკაშვილმა რამდენჯერ გამოასყიდია აღნიშნული ტერიტორია მამუკა ხაზარაძეს. ამიტომ აქ, როდესაც საუბარია მორალზე და კანონზე, მამუკა ხაზარაძე კანონთან კონფლიქტში მყოფი ადამიანია და რამას ახლოდიანთან მას მორალურად არ შეუძლია მრგვალ მაგიდასთან ჯდომა და ამ საკითხზე მსჯელობა. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით სრულიად ღია და მზად ვართ. მას მოუწევს ლისისტვის წარმოების საქმესთან დაკავშირებით კითხვებზე საჯარო პასუხების გაცემა. მას მოუწევს ამ საქმესთან დაკავშირებით ბევრ კითხვაზე პასუხის გაცემა და თუ თქვენ ნახეთ გუშინ მაია ვაჩაძის განცხადებები, მე დამცა შთაბეჭდილება, რომ სწორედაც მაია ვაჩაძესთან იმ კონტაქტებმა აქტიური შედეგი გამოიღო, რა შედეგითაც მამუკა ხაზარაძემ დაისრულა ეს საქმე უზენაეს სასამართლოში და დღესდღეობით ფაქტობრივად ითვლება ლისისტვის კანონიერ მფლობელად და მესაკუთრედ. ეს იყო ჩემი როგორც ადვოკატის განცხადება. მე არ ვაპირებ ამ საქმესთან დაკავშირებით რაიმე კომპრომისების დათმობას. მე ვაპირებ ევროსასამართლოში
წარმოგინო ის საქმე და მოვიგო ყველა ის სადაო გარემოება, რომელსაც ქართული მოსამართლე ყურადღებას არ აქცევს და რომელსაც ქართული მოსამართლე აბსოლუტურ იგნორირებას უკეთებს ჭეშმარიტებიდან და საქმის ინტერესებიდან გამომდინარე. ბატონო რამას ხო? ნებრივია ხსლად ვისაუბრე რადგანაც საკითხის აქტუალობა მოითხოვდა მსჯელობას. პრასაკუველია, მოკლედ და მედიისთვის და საზოგადოებისთვის ჩვენ დღეს ვეხმაურებით საქართველოს უზენაეს სასამართლოს მოსამართლის, ამავე სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატის მაია ვაჩაძის პარლამენტში გაკეთებულ განცხადებებს, რომელიც ეხება ლისის ტყვის წართმევის საქმესთან მიმართებით მცდარი ფაქტების ტირაჟირებას. ჩვენ დავასახელეთ ის გარემოებები, როდესაც მაია ვაჩაძემ იცრუა, როდესაც პარლამენტის წინაშე განაცხადა, რომ ამ საქმის ერთადერთი მიზეზი არის ხანდაზმულობა და ის ვერ აიფრიდა ხანდაზმულობას კანონში არარსებული ჩანაწერის გამო. მაშინ, როდესაც საქართველოს უზენაეს სასამართლოს დიდი პალატის გადაწყვეტილებით რუსთავიორის საქმეს უგულისხმობ, მაია ვაჩაძის მათ შორის მონაწილეობით, სწორედ სისტემური დანაშაულის საქმეზე მოხდა ხანდაზმულობის ვადების ათვლა, მხარისმიერ პროკურატურისადმი, კომპეტენტური ორგანოსადმი მიმართვის მომენტიდან, რამასახლებიანის შემთხვევაშიც ასეა. ახალი ხელისუფლების პირობებში მან დაუყოვნებლივ მიმართა საქართველოს პროკურატურას 2012 წლის დეკემბერში, შესაბამისად ხანდაზმულობის ვადების შეწყდა, ხოლო სადაო პრეზიდენტის განკარგულება სასამართლო წესით გაასაჩივრა მაშინ, როდესაც ამის ფიზიკურად მოპოვება შეძლო და გაასაჩივრა აქტის მიღებიდან კანონით დადგენილ ერთთვიან ვადაში. ამ თვალსაზრისით სარჩელს ხანდაზმულობის პრობლემა არ გააჩნდა და შესაბამისად მიგვაჩნია, რომ მაია ვაჩაძემ მიღებული გადაწყვეტილებით პირდაპირ დაუპირისპირდა სამართლიანობის აღდგენას, კანონის უზენაესობას და არ განხორციელა სამართლიანი სასამართლოს უფლება რამასახლებიანის სასარგებლოდ. ჩვენ მიღებულ გადაწყვეტილებას ვასაჩივრებთ ევროსასამართლოში და ამ თვალსაზრისით ეს არის უკიდურესი ნაბიჯი და გადაწყვეტილება, მაგრამ სიმართლე, ევროპული სტანდარტი, ჩვენ ვაძლევს იმის რწმენას, რომ მაია ვაჩაძის გადაწყვეტილების მიმართ იქნება ის დასკვნები გაკეთებული მაღალი სტანდარტის სასამართლოში, რომელიც თავად მოსამართლემ მამუკა ხაზარაძის თუ სხვა გარემოებების შიშით და გავლენით საქართველოში ვერ გაბედა. მეტეს ბატონმა არჩინმა ხცლად ისაუბრა ჩემს მიმართ განხორციელებული ძალადობის ფაქტზე. უბრალოდ მე მინდა გითხრათ, რომ შესწუნებული ვარ ჯერ ქალბატონი მაია ვაჩაძის უკაცრავად მოსამართლე ვაჩაძის გადაწყვეტილებით და მით უმეტეს მისი გუშინდელი პარლამენტში განმარტებებით, რომლითაც მან თქვა, რომ მე რამაზ ახვლედიანი თურმე არანაირ ქონებას არ ფლობდი, ქონდა ილუზიური წარმოდგენები და რომ მე ვთქვათ იმდენად გაუცნობელი ვარ კანონებში, რომ 9 წლის შემდეგ მივმართე თურმე სასამართლოს და ამიტომ იგი იძულებული იყო, რომ მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო. მე აქ მომ წამოღებული დოკუმენტები და არც ამ დოკუმენტებით არ შეგაწყენ თავს, მე გეტყვით მარტივად, რომ რაც ქალბატონო მაია ვაჩაძე მის მან თქვა, რომ არ განუხილავს არსებითად, მაგრამ არსებულს გადაწყვეტილება, სადაც მას დეტალ-დეტალ აქვს შესწავლილი ყველაფერი, მაგრამ შეგნებულად, ვიმეორებ, შეგნებულად არ ედება ფაქტების გასაჯაროებას, რომელიც დოკუმენტურად ჩანს და რომელიც სამივე ინსტანციის სასამართლოში წარდგენილი იყო. პირველი ის, რომ ეკონომიკის სამინისტროდან გამოსყიდული მქონდა შენობა ნაგებობები, კანონის თანახმად ეკონომიკის სამინისტროსთან ბატონ მარჩინმა ბრძანა ჰქონდა მიწერ-მოწერა მიწის შესყიდვასთან დაკავშირებით. ამას დაემატა შემდგომში ბატონი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის განკარგულება, რომლითაც მან გადაწყვიტა, რომ მე 63 ჰექტარზე
ბატონ მამუკა ხაზარაძესთან ერთად გაგმევითარებინა კომპანია და შეგვექმნა ის დასასვენებელი ცენტრი, რომელიც მაშინ ძალიან სჭირდებოდა თბილისს და იყო ჩემს მიერ შეთანხმებული კიდე ჯერ კიდევ 2001 წელს ქალაქ თბილისის მერიასთან და მათ ხელმძღვანელობასთან. ამასთან ერთად მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მაშინ ამას ახლა შეგნებულოთ, ამ სხვა დეტალებს არ ვეხები, წარდგენილი გვაქვს ის დოკუმენტაცია სასამართლოში, რომ მაშინ TBC ბანკის ანგარიშზე მქონდა რამდენიმე მილიონი ლარი, რომ ჩემი პარტნიორი იყო, შემიძლია განახოთ ეს დოკუმენტები, რომ ჩვენი მაშინდელი პარტნიორები იყვნენ უკვე და მქონდათ სურვილი ჩვენთან თანამშრომლობის ესე ცნობილი ორგანიზაციებს, როგორც არის IFES-ი, EBRD, დაწყებული იყო უკვე თანამშრომლობა თავისთავად კომპანია GRD-სთან, თავისთავად TBC-სთან და რა თქმა მამუკა ხაზარაძე მაშინ, რომელიც გუშინ თუ აგახსენ თავის გადაწყვეტილებაში შეგნებულად არ უხსენებია, მე მგონი ქალბატონ მაია ვაჩაძეს, იყო სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე საქციო საზოგადოებაში და მე ვიყავ თავმჯდომარის მოადგილე. ხოლო ბატონი ბადრი ჯაფარიძე გახდა ის ადამიანი, ვინც ხელმძღვანელობდა ასე ვთქვათ ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირი იყო, ახლა მომივიდა თავიდან ბოდიშს ვთქვი. ამის შემდეგ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მან თქვა კიდევ ერთი, რომ მე თურმე რამაზ ახვლედიანი ვერ ფლობდი და ჩემი საკუთარი ნებით აი ამ ყველაფერ დოკუმენტაციის ჩამოყალიბების შემდეგ და არ ვიცოდი როდის უნდა წარმედგინა. ბატონ მარჩილმა ბრძანა, რომ მე ზუსტად პრეზიდენტის ბრძანებულების ჩაბარებიდან ერთი თვის ვადაში, როგორც ამას კანონი ითვალისწინებდა, შევიტანე სასამართლოში სარჩელი და მოვითხოვეთ პრეზიდენტის ბრძანებულების, უბრალოდ იმ უკანონო ბრძანებულების ბათილად ცნობა, რომელთაც მე ჩაომერთვა უფლებები ლისის პაზ და რის შედეგადაც მე დავკარგე ქონებაც და ბიზნესიც და რომელიც შემდგომში ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა პირდაპირ მიყიდვის წესით გადასცა უკვე ჩემი ბიზნეს პარტნიორს, ბატონ მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარის მიერ შექმნილ კომპანიას ლისი ლეიკ დეველოპმენტს. ამასთან მინდა მე ხაზი გაუსვა ერთ ისეთ ფაქტს, რომელიც ალბათ ყველას ახსოვს, ყოველ შემთხვევაში საზოგადოებას უნდა ახსოვდეს, როდესაც მოსამართლე მაია ვაჩაძემ დაუშვა განსახილველად, ყველას კარგად გვახსოვს, აღშფოთებული ბატონი მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე, რომლებიც გამოიყენეს მაღალი ტრიბუნა პარლამენტის და განაცხადეს და დამდეს ბრალი იმაში, რომ მე თურმე ორკესტრირებულად მოქმედებდა ჩემნაირები ბატონ ივანიშვილთან ერთად და რომ ჩვენ მას ქონების და ასე შემდეგ რაღაც წინააღმდეგობას უწევდით. მას მხარი აუბა კიდევ ერთხელ ამ პოლიტიკურმა გუნდმა და ის ერთ-ერთი ადამიანი, ვინც ეს განაცხადა, იყო იმ პროკურატურის წარმომადგენელი, მთავარი ერთ-ერთი მოადგილე, რომელმაც მე დამიბარეს და შეახსენეს ჩემს სისხლის სამართლის საქმე, ეს არის პირდაპირ პროკურორ კახიძე და ისიც აღშფოთებით საუბრობდა, თუ რატომ დაახსენდათ ლისისტვის ქონების წარმოების საქმე. და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, 2012 წლის 7 ნოემბრიდან ჩვენ პროკურატურაში შეტანილი გვაქვს საკითხი, რომ შეესწავლათ ყველა ეს აღნიშნული დეტალი და ვეცან დაზარალებულად. ასე რომ 2018 და 19 წელთან ამას არანაირი კავშირი არ აქვს. და მე ბოდიშს ვიხდი, ერთხელ კიდევ ვთხოვ პროკურატურას, რომ იქნებ მოინდომონ, მოუმატონ ტემპს და გამოიძიონ და დასკვნა ერთხელ და სამუდამოდ ვარ თუ არა დაზარალებული და მაქვს თუ არა უფლება მოვითხოვო შემდგომში ჩემი კანონით გათვალისწინებული უფლებები. მოიტანა შედარება იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ უნდა გასაჩივებულიყო აქტი, სადაო აქტი და თქვა, რომ მოიტანა მაგალითი, რომ მაგალითად თუ დასაქმებული 9 წლის წინ გათავისუფლდა სამსახურიდან და 9 წლის შემდგომ გაახსენდა, რომ გათავისუფლებულია, მოითხოვა ბრძანება და დაიწყო დავა, ეს უკვე არის აღსრულებული აქტი. და ასეთი აქტების მიმართ არსებობს სხვა რეჟიმი. რა თქმა უნდა, ვეთანხმები აღსრულებული აქტების მიმართ არსებულ სხვა რეჟიმს, მაგრამ ისეთი კვალიფიციური მოსამართლე, როგორც მაია ვაჩაძეა, ასეთ პრიმიტიულ შეცდომას არ უნდა უშვებდეს. როდესაც საუბარია შრომითი უფლებაზე და დასაქმებულის უფლებაზე, უნებლივია მას უკეთესად მოიხსენება გათავისუფლების ბრძანების გასაჩივების ერთთვიანი ვადები. წარსული პრაქტიკით შესაძლებელი იყო ბრძანება სამი წლის განმავლობაში
გასაჩერებული ხო მაქსიმალური ვადა ის სამი წელია მაგრამ ჩვენ საუბრობთ იზოლები ქონების დათმობის ფაქტზე ჩვენ საუბრობთ უზენაეს სასამართლოს დიდი პალატის 2017 წლის მარტის გადაწყვეტილებაზე ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ იზოლება ქონების დათმობის საკითხთან დაკავშირებით დაიწყო 2006 წელს და დასრულდა 2012 წელს. და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს უზენაეს სასამართლოს ასეთი პრაქტიკა დამკვიდრებული და პრაქტიკა სამართლებრივი შეფასება, რომ ეს იყო იძულებით დაგებული, ცალკე იძულებით გამოხატული არაიურიდიული ნების ნაკლთან დაკავშირებული ის ხელმოწერა, რომელთაც ადამიანს დაათმობის ეს ქონება და მეორე ბიზნეს პარტნიორს მართვა ხაზარეთეს გადაეცა ლისტის მიმდებარე ტერიტორია. ამიტომ უკაცრავად შედარება სამსახურიდან გათავისუფლებისა და ქონების დათმობის ისტორიას შორის არის სრულიად წარმოუდგენელი რა. რაც თავდაპირავებს კიდევ ერთხელ საქმის განხილვის მოსამართლის სიმართლეს ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და როგორც გითხარი ჩვენ ამ სიმართლეს ევროსასამართლოში ჩვენ გვაქვს სრული ცნობა რომ წარმოდგენილი დოკუმენტაციით მივახსოვთ სამწუხაროა რომ საქართველოს სახელმწიფო წინა ხელისუფლების ჩადენილი სისტემური დანაშაულის საქმეებზე რომელსაც მაევაჩაძე აი ამ გადაწყვეტილებით არ აღიარებს, ეს გადაწყვეტილება არის კატასტროფა ამ თვალსაზრისით. ახალისებს სისტემურ დანაშაულებებს მაევაჩაძის მიერ მიღებული ეს გადაწყვეტილება. ახალისებს მე ამ სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, ახალისებს, იმიტომ რომ ისეთი დასკვნებია გაკეთებული და ყველა დაინტერესებულ პირს შესაძლებლობა აქვს ეს გადაწყვეტილება გაეცნოს ახალგაზრდა ადვოკატების ოფიციალურ გვერდზე მიღებისთანავე გამოქვეყნებულია და თავად გააკეთებს დასკვნებს თუ რას საიტკენ მიყავს საკასაციო სასამართლო ქალბატონ ვაჩაძეს. ხოდა ამოპირებთ ამაზე შეგუებას. ხო მე მზადვარ მისი შეფასებების მიუხედავად მე დავუდასტურებ მას პატივისცემა კლიენტის საპროფესიო ინტერესების დაცვაზე ერთი წუთით ვარ გამოცხადო. ჩვენ ამ სიმართლეს მივახცევთ და დავადასტურებთ სამწუხაროდ საქართველოს სახელმწიფოს მატერიალური ზიანი სახით მილიონობით ლარის გადახდა მოუწევს ბატონი ახმედიანისთვის, რომელმაც ქვეყნის შიგნით ეროვნული დონეზე ვერ აღიქმა სამართლიანობა და სამწუხაროდ ასეთი მოსამართლეების ხელში საქართველოს სახელმწიფო და სახელმწიფო ბიუჯეტი კიდევ ერთხელ დაზარალდება ამ მოსამართლის ასეთი გადაწყვეტილებით და სისტემური დანაშაულებების იმ შედეგებით, რომელსაც მაია ვაჩაძე ამოწმებს. მადლობა.